მოგესალმებით მეგობრებო, ყველას, ესე იგი მე ვარ სერგიო ტოპჯი, დღეს ჩვენ არაფერს არ ვითამაშებთ, ესე იგი ვარ East Point-ში, ესე იგი ველოდები Minecraft-ის ფილმს მეგობრებო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ, არხი, ავიყვანოთ ეს ვიდეო 30 ლაიქზე. ესე იგი, სანამ Minecraft-ის ფილმი დაიწყება, მივირთმევდით მეგობრებო მე და დედაჩემი პიცას, მიესალმე ხალხს. Hello. Hello რა ამერიკელი ხარ? ხო და რავი მეგობრებო, ერთ საათში დაიწყება ფილმი, გადავიღებ ესეთ პატარა ვლოგს და დავსვამ ფანტას. და ესე იგი მოკლედ მეგობრებო, აგერ ბილეთებიც მაქვს ნაყიდი, ესე იგი. და რავი, ბევრი რაღა ვილაპარაკო, მეტი აღარ ვიცი, ესე იგი დაგიბრუნდებით მოკლედ ერთ საათში და რავი, გეტყვით თუ გადამაღებინებენ თუ არა Minecraft-ის ფილმზე ცოტა რაღაცა მონაკვეთს და რავი, დაგიბრუნდებით მოკლედ ერთ საათში. აგერ არის კავეა ფილმი, კინოთეატრი უფრო სწორად და რავი მეგობრებო, ერთ საათში დაგიბრუნდებით და რავი და ვუყურებ ფილმს და გეტყვით როგორი არის, ჩემს შეფასებასაც გაუკეთებ ფილმს და რავი, დაგიბრუნდებით მეგობრებო ერთ საათში. A few moments later. ესე იგი მოკლედ მეგობრებო, რადგან მეტი საქმე არ მქონდა, ესე იგი ეხლა ნახევარ საათში დაიწყება ფილმი. კაკრას დავაედითე ცოტათი ეს ვიდეო. ესე იგი და ესე იგი ბარემ ახლა ამასაც ჩავსვამ ამ ვიდეოში. ვიცი ძალიან ღადაობაა, მაგრამ მეტი საქმე არ მქონდა და დავაედითე ეს ვიდეო. 1 hour later. მოკლედ მეგობრებო, უკვე იწყება Minecraft-ის ფილმი, ეხლა ვეცდები ჩუმად რამე გადავიღო, თუ შევძელი, იმედია კოპირაითი არ დამედება. ასევე ვიყიდე მარტო პოპკორნი, სასმელები იმის გამო არ ვიყიდე, რადგან ძალიან ძვირი ღირს, 6 ლარი მითხრეს რაღაცა პატარა ფანტის ფილაში, არა 5 ლარი უფრო სწორად მაპატიეთ. ასე რომ ვიყიდე აგერ პოპკორნი, ხო, აი აგერ ვიყიდე მეგობრებო. პოპკორნი. ძალიან გემრიელია. მოდი ბევრს აღარ შევჭამ და მოკლედ ეხლა მე ცოტა ხნით დაგემშვიდობებით და ესე იგი გავაგრძელებ მერე ვიდეოს გადაღებას თუ არ დამინახეს მეგობრებო. და ეხლა წავალ და ფილმს ვუყურებ, რა, მორჩა უკვე ვიბნევი ძალიან ლაპარაკში და ცოტა წავი და უკვე ვუყურებ მეგობრებო ფილმს. ეგაა მეგობრებო, ესე იგი ჩუმად ვიღებ ეხა, რეკლამები გადის, ფილმი მალე დაიწყება და ვუყურებთ. ძალიან სიბნელეა იმენა. რა კაია მეგობრებო რეკლამების ყურება, ხო არ ღადაობთ? ძალიან მისწორდება რეკლამების ყურება. ვა, საინტერესოა. აუ არა და მანქანები მეგობრებო ძალიან მაგრა მევასება, მაგრამ რეკლამებს რამდენი ხანი უნდა ვუყუროთ? აღარ დაიწყო ამდენი ხანი, ლოლ. რეკლამებს რამდენი ხანი უნდა ვუყუროთ სასტავ? დაიწყოს ეხლა. დაიწყოს ბიჭო. რეკლამებს რამდენი ხანი უნდა ვუყუროთ ხალხო? ესე იგი მეგობრებო, 10 წუთი აქ ვარ და კიდე რეკლამები და ტრეილერები გადის. ხო, რავი, ძალიან ბევრია. მიდი შენ პოპკორნი მოიტანე მანამდე. კინოთეატრში. ცუდად ვარ იმენა, ლოლ. ეგაა მეგობრებო, იწყება, კაროჩე, ვეღარ გადავიღებ ვიდეოს იმის გამო, რომ დაეწერა, რომ შეიძლება კანონით დავისაჯო, ესე იგი თუ გადავიღებ კიდევ და ესე იგი როცა გამოვალ ფილმიდან, აუცილებლად გეტყვით ჩემი აზრს ფილმის და რავი, კაროჩე, ეხა დამელოდეთ 1-2 საათი ჩავუჯდები ამ ფილმს და მერე გეტყვით ჩემს აზრს. და წავიდა. I am Steve. Steve. 2,000 years later. ეგა, კაროჩე, დამთავრდა უკვე ფილმი. და ესე იგი მეგობრებო, ვუყურე Minecraft-ის ფილმს, აი ასეც ვიცოდი, აი ძალიან ტყუილა იწუნებდა ხალხი ამ ფილმს, ესე იგი, ვინც არ იცით, ტრეილერი რო დაიდო, ძალიან სასწაული რაოდენობის ბევრი დისლაიქები ქონდა ამ ფილმს. ძალიან ბევრი იწუნებდა ამ ფილმს, რატო არ ვიცი, მე რო აი რაც მიყურებია, ყველა ფილმიდან არის ყველაზე საუკეთესო ფილმი მეგობრებო, ძალიან დამევასა. იყო ძალიან ბევრი სასაცილო მომენტები, ზოგი მოწყენილი მომენტებიც იყო მეგობრებო, მართალია, ცოტა მეტი რა. ზოგ მომენტზე ძალიან ბევრი ვიცინე, ძალიან ბევრი ვიხალისე და რავი, ძალიან კარგი ფილმია, კაროჩე, აუცილებლად უყურეთ, დაგევასებათ დიდი ალბათობით. შეიძლება ახლა ეს ვიდეო როცა დაიდოს, მაგ დროს უკვე აღარ გადიოდეს კინოთეატრებში ფილმი, მაგრამ მე პირადად ძალიან დამევასა. და კაროჩე, ესე იგი გამოვედი ახლა თეატრიდან მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ავიყვანოთ ეს ვიდეო 30 ლაიქზე და კაროჩე გავედი ახლა მე, წარმატებები ყველას და ნახვამდის! დაემშვიდობე შენც, მიდი. Goodbye. ამერიკელი სერგიო ვარ იმენა რა, ბრატ. ვიცი, ძალიან კარგი ფილმი იყო.